დიალოგში გითხარით პრეზიდენტის როლის შესახებ, გაამართლა თუ არა მან მოლოდინი, გაამართლა თუ არა მისმა ინიციატივამ, თქვენი მოლოდინი ეს ელოდით რომ ის აიღებდა ვთქვათ ამ ტიპის პასუხისმგებლობას. დიახ, მოგესალმებით, მადლობა მოცემული შესაძლებლობისთვის. რა თქმა უნდა, განსაკუთრებით უკანასკნელ პერიოდში, ბოლო 2 წლის განმავლობაში ქალბატონი ზურაბიშვილი მთლიანად გამოხატავს ქართველი ხალხის ინტერესს, ნებას, სახელმწიფოს ინტერესს შესაბამისად და იგი იქცა როგორც ინსტიტუციურად, ასევე პერსონალურად ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის, ჩვენი სახელმწიფოს ევროპულ გარანტად. ეს არის სიმართლე და ამ სიმართლეს მოხარულები ვართ, პარტია ახალი და ყველა სახელმწიფოაზროვნე ადამიანი უმრავლესობა თვალს უსწორებს აი ამ რეალობას და ბუნებრივია მივესალმებით მის აქტიურობას, მის გამბედაობას პროცესზე აიღოს პასუხისმგებლობა, ვინაიდან აი ამ მნიშვნელოვან პროცესზე პასუხისმგებლობის აღება, რაც არ უნდა მაღალი თანამდებობის პირი იყოს, ესათვის ადამიანი ნამდვილად მოითხოვს კვალიფიკაციის, ცოდნისა და სხვა უნარჩვევების მიღმა, პირველ რიგში ჩემის აზრით გამბედაობას. და შესაბამისად გუშინდელ მის მიერ გახმოვანებულ გეგმას, რა თქმა უნდა, ჩვენ განვაცხადეთ, უკვე გუშინ ვთქვით, ეს პოზიცია დააფიქსირა პარტია ახალმა, ნიკასა და ჩემის სახით, პარტია ახალის მთელი სრული წარმომადგენლობა ამ პოზიციას, რა თქმა უნდა, იზიარებს, დღეების განმავლობაში ჩვენ ამასთან დაკავშირებით გქონდა კონსულტაციები და ვფიქრობ, რომ ეს გეგმა არის სახელმწიფოებრივი დოკუმენტის შემცველი. ეს გეგმა არის გადაჭრილობის გარეშე სახელმწიფოებრივი დოკუმენტი, რომელიც შესაბამისობაშია ეროვნულ ინტერესთან და შესაბამისია ეს გეგმა ევროკავშირის დღის წესრიგთან. ამ ქარტიაში გაწერილი პუნქტების შესრულებისა და შემდეგ აღსრულების შემდეგ პოლიტიკური გავლენისგან ერთხელ და სამუდამოდ დაიცლება ყველა მნიშვნელოვანი სახელმწიფო ინსტიტუტი. კი, აი ბატონო ნიკა, ხო, არის რომელიმე პუნქტი, რომელზეც გააქვთ შეკითხვები, აი მაგალითად გახარიას გუნდი, რომელიც ჯერ კიდევ ფიქრობს აი ამ ქარტიაზე ხელის მოწერას, არის კითხვები 1 წლის შემდეგ არჩევნებთან და ტექნიკურ მთავრობასთან დაკავშირებით. თქვენ როგორ გაიგეთ ეს პუნქტები? იცით, ეს გადაწყვეტილება, რომელიც გუშინ გეგმის სახით ქალბატონმა ზურაბიშვილმა გააცნო საზოგადოებას და გააცნო საერთაშორისო საზოგადოებასაც, რა თქმა უნდა, წინა დღეებში იყო კონსულტაციის საგანი ყველა, მე ვფიქრობ, პოლიტიკურ ოპოზიციურ პარტიებთან, არა მხოლოდ ოპოზიციურ პარტიებთან, ჩვენ ვეთანხმებით ამ გეგმას მთლიანად, რა თქმა უნდა, იქ არის დეტალები, რომელიც მომდევნო დღეებში კიდევ უფრო მეტად დაზუსტება, მაგრამ ჩვენ განვაცხადეთ, რომ ამ დოკუმენტზე იქნება ჩვენი ხელმოწერა, ვინაიდან ეს დოკუმენტი არ არის უბრალოდ რაღაცა ტრივიალური დოკუმენტი, ეს დოკუმენტი არის სახელმწიფოებრივი დოკუმენტი და გულისხმობს ამ სახელმწიფოს დაბრუნებას უკან ევროპის განვითარების გზაზე. მან გუშინ თავის სიტყვაში ძალიან მართებულად აღნიშნა, რომ ეს გეგმა არ მოემსახურება მხოლოდ სახელმწიფოს ევროინტეგრაციის პროცესს, არამედ ქვეყნის შიგნით დემოკრატიული პროცესის განვითარებას, ქართულ დემოკრატიას სჭირდება. დიახაც, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ჩვენ მრავალი წელია ცხოვრობთ და ქვეყანა ვითარდებოდა ევროპული მიმართულებით, დასავლური მიმართულებით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავდა, რომ შიგნით ქვეყანაში მოსახლეობის დიდი ნაწილი, განსაკუთრებით ბოლო წლებში, ბოლო 10 წლის განმავლობაში და მანამდეც ყვაყოფილები ვიყავით დემოკრატიის ხარისხზე ქვეყნის შიგნით, ხომ? განცდა არ ქონდა ძალიან ბევრ მოქალაქეს, რომ სახელმწიფო ზრუნავს პირველ რიგში მოქალაქეზე. ყველა ხელისუფლების პირობებში იყო ძალიან ბევრი ადამიანი, ვისაც ეს განცდა ეუფლებოდა და ხშირად თუ არა აბსოლუტურ ყველა შემთხვევაში, ყველა ხელისუფლების შემთხვევაში ზღვარი პარტიასა და ხელისუფლების შორის იშრებოდა და ეს დოკუმენტი ყველაფერთან ერთად და დოკუმენტის აღსრულების შემდეგ მთლიანად იქნება განეიტრალებული რისკი ერთპარტიული მომხრეჭველობისა და ერთპარტიულად სახელმწიფოს ხელში ჩაგდებისა და რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება ამ დოკუმენტს ჩვენ ხარი თუ კარგად გაიგეთ, შეგიძლიათ მაყურებელსაც აუხსნათ, აი ბოდიში გაწყვეტინებთ, აი ეს როგორ უნდა შედგეს ეს ტექნიკური მთავრობა და რატომ უნდა ჩატარდეს არჩევნები 1 წლის შემდეგ? კონკრეტულად ჯერეთის ქალბატონ ზურაბიშვილის სიტყვა ტექნიკური მთავრობა არ უხსენებია დოკუმენტში პარლამენტის მთავრობა, ცოტა სხვა ცნებაა, დიახაც, ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნება პოლიტიკურ ოპოზიციურ პარტიებთან კონსულტაციის შედეგად მიღებული, კოალიციური მოლაპარაკებების შედეგად
პოლიტიკურ კონსენსუსზე დაფუძნებული გადაწყვეტილება იქნება მიღებული და რა თქმა უნდა ამ გადაწყვეტილების ცენტრში და ამ გადაწყვეტილების განსაკუთრებული პასუხისმგებლობა, განსაკუთრებული როლი ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესში და შემდეგაც ექნება ქალბატონ ზურაბიშვილს, ხო? უნებრივია ეს პროცესი მას შემდეგ რაც რამდენიმე დღე დარჩა, ხო, სულად ვადა როდესაც ამოიწურება 1 ივნისამდე, როდესაც ამოიწურება, გაგრძელდება, არ შეჩერდება და მე ვფიქრობ, ამ ქვეყანას ეყოლება პასუხისმგებლიანი მთავრობა და როგორ დაკომპლექტება ეს მთავრობა, რა ხალხით დაკომპლექტება ეს მთავრობა, ამას მომავალი გვაჩვენებს, მაგრამ ერთი რამ ცხადია, ეს იქნება პოლიტიკურ კონსენსუსზე დაფუძნებული გადაწყვეტილებები და ამის შედეგად ჩამოყალიბდება მთავრობა და რაც შეეხება კონკრეტულად ახალ არჩევნებს, ხო, ნახსენებს არ არის ვადამდელი არჩევნები. ახლა აი ერთ წელიწადში დაახლოებით ამ ყველაფერს რომ შევასრულებთ, მანდატი დაუბრუნდით ამ მომრჩეველს, აქ კითხვა იყო თუ ოპოზიცია იგებს ამ არჩევნებს, რატომ არ იგრძელებს ის, რატომ არ იხანძრივებს ლეგიტიმაციას, ხომ არ აძლევს შანსს ოცნებას რეაბილიტაციის ძალების მოკრების შემდეგი არჩევნებისთვის. ვინ თქვა ეს უგაცრავად? აი მაგალითად გახარიას გუნდი სვამდა ჩვენ სტუდიაში ასეთ კითხვასაც. რა ძალების დიახად, ნუ მე ვერ დავეთანხმებოდი ამ შემთხვევაში ძალების მოკრების შესაძლებლობა ქართულ ოცნებას მაშინ რაც ისინი დამარცხდებიან არჩევნებში და განსაკუთრებით ამ მარცხის შემდეგ ქვეყანაში გატარდება დემოკრატიული რეფორმები, სახელმწიფო შტოები ერთმანეთისგან იქნება დამოუკიდებელი, სასამართლო ხელისუფლება იქნება დამოუკიდებელი და არ იქნება პოლიტიკური გავლენის ქვეშ მოქცეული პროკურატურა შესაბამისად ანტიკორუფციული სამსახურის შესაბამისად და ასე შემდეგ. ახლა თავისუფალ არჩევნებში, თავისუფალ გარემოში თუ ვინმე იტყვის, სადაც არჩევნები არ ყალბდება, სადაც ძალადობას ადგილი არ აქვს, რომ შეიძლება მომავალში ქართულმა ოცნებამ მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილის ხარდაჭერა მოიპოვოს, ნუ მე ხელიანად გამოურიცხავ, მაგრამ ჩვენ იმ ტიპის სახელმწიფო უნდა ავაშენოთ და ამით განსხვავდებით ახლა ქართული ოცნებისგან, რომ ყველა ადამიანს უნდა კონდეს და ყველა სუბიექტს ამის შესაძლებლობა, მაგრამ მე თავშივე გამოურიცხავ ამ შესაძლებლობას. ვინაიდან ეს ხელისუფლება პოლიტიკურად არის გაბანკროტებული, დგანან მხოლოდ რობოკოპებზე და სპეცნაზელებზე და ეს მათი თავარი დასაყრდენიც კი ხელიდან ეცება და რაც შეეხება არჩევნებს, მას შემდეგ რაც გატარდება ყველა დემოკრატიული მნიშვნელოვანი რეფორმები, რომელიც შესაბამისობაში უნდა იყოს მოსული ევროკავშირში გაწევრიანების მოთხოვნებთან, განსაკუთრებით იმ 9 პუნქტთან. ამის შემდეგ მომზადდება სახელმწიფო თავისუფალი გარემოს თვალსაზრისით საარჩევნოდ კლიმატი და ამის შემდეგ რა თქმა უნდა პოლიტიკური კლასი პარლამენტში ქალბატონი ზურაბიშვილის მონაწილეობით მიიღებს გადაწყვეტილებას, როდის უნდა ჩატარდეს ახალი თავისუფალი არჩევნები. საპარლამენტო დეპუტაცია დაკომპლექტებული უმრავლესობით, რომლის შემადგენლობაში იქნება ოპოზიცია, მას ხელს ექნება ძალიან მნიშვნელოვანი საპარლამენტო კონტროლის მექანიზმები, ხო? ამიტომ რა კომპლექტაციას არ უნდა იყოს მთავრობისა, იქნება ეს პროფესიონალების მიერ დაკომპლექტებული, იქნება ეხლა ნახევრად პროფესიონალების მიერ, ნახევრად პარტიული, ასე ვთქვათ, წარმომადგენლობის, ხო? მნიშვნელობა არ აქვს, თავარია ჩემთვის პირადად ნებისმიერი მინისტრი, ნებისმიერი თანამდებობის პირი აცნობიერებდეს რა მისიის შესრულება ეკისრება მას და თუ ვინმეს ექნება გადაცნობა საპარლამენტო უმრავლესობა რას გააკეთებს, ან ქალბატონი ზურაბიშვილი შეასრულებს დაწუნებულიყო და აცმალავს ამას, დიახაც ზედამხედველობის როლსაც კი არა მხოლოდ უბრალოდ პროცესის ასე ვთქვათ შუაგულში იქნება. ამიტომ აქ პრობლემას ვერ ხედავ, თუ რაიმე ასე ვთქვათ ხამუში, პოლიტიკური ხამუში აქვს ნებისმიერ პროდასალური პარტიის წარმომადგენელს, დღეები გვაქვს წინ, დრო გვაქვს, ამაზე შეგვიძლია საუბარი და ნებისმიერ საკითხს მე ვფიქრობ მოვიყვანთ წესრიგში ისე რომ პოლიტიკურ კლასში ყველა იყოს საუბარი მათ შორის გახარიასთან თუ საბოლოოდ იქნება გახარიას ხელმოწერა ქარტიაზე ეს იქნება თქვენთვის დისკომფორტული? არა, აქ ეხა რომელი პარტია ხელს მოაწეს, რომელი მე ვისურვები რომ ყველა პოლიტიკურმა პასუხისგებლიანმა პარტიამ ხელი მოაწეროს და მე ვფიქრობ ის პოლიტიკური ხამუში წუხილი რაც აქვს ეხა კონკრეტულად პარტიას, რომელსაც თქვენ ახსენებთ, გახარიას პარტიას, მე ვფიქრობ ისინი გამართავენ კონსულტაციას პრეზიდენტ ზურაბიშვილის ოფისთან
და მე ვფიქრობ ის კითხვები რომელიც მათ აწუხეთ მოიხსნება მე ყოველ შემთხვევაში ამისი ვჯერა ვინაიდან ეს დოკუმენტი არ არის პერსონალიზირებული დოკუმენტი ეს დოკუმენტი არის სახელმწიფოებრივი დოკუმენტი ამ დოკუმენტში გაწერილია კონკრეტულად ნაბიჯები რეფორმები რომელიც უზრუნველყოფს ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებას და მეტის განვითარებას დემოკრატიის ჩამოყალიბებას და გულისხმობს პირველ რიგში ევროინტეგრაციის გზაზე წარმატების მიღწევას და მოლაპარაკებების გახსნას ევროკავშირში გაწევრიანების თაობაზე და აქ ხა ზურგს ნამდვილად ვერავინ ვერ შეაქცევს ამ დოკუმენტს ეს გადაწყვეტილება რომელიც გუშინ საზოგადოებას გააცნო პრეზიდენტ ზურაბიშვილმა კიდევ ერთხელ ვიმეორებ არ იყო შეთანხმებული ძალიან ბევრ ოპოზიციურ პარტიასთან ნაწილი თლიანად ეთანხმებოდა ნაწილი რაღაცა გარკვეულწილად შეიძლება არ თანხმდებოდა ვისთან იყო რამდენი ხნის განმავლობაში გრძელდებოდა რა დრო ქონდა თავსახელველად არა ნუ ეს მე ვფიქრობ თავად ქალბატონო ზურაბიშვილმა მისმა ოფისმა მისმა წარმომადგენლობამ არც დამალა ხო არც გუშინ არც გუშინ ეს კომუნიკაცია არსებობდა და ნორმალური და ეს კომუნიკაცია იარსებებს ხვალა ზეგას და მომდენო დღეებში. ასე რომ მე ჩვენ პარტია ახალი ძალიან პოზიტიურად ვაფასებთ ამ დოკუმენტის ფენომენს. ეს არის გეგმა ერთადერთი და სწორი, რომელიც მომავლის იმედს, ყველაფერი განზე გადავდოთ, მომავლის იმედს უსახავს დამატებით ყველა ამ ქვეყანაში მაცხოვრებელ ადამიანს და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში, ხო, აი ამ სტრატეგიული პარტნიორების გადმოსახედიდან შევხედოთ, აბა აი ამ დოკუმენტს ერთი წამით. ისინი ცხადად ხედავენ უკვე ალტერნატიულ გეგმას ქართული ოცნებისა და ქართული ოცნების მიღმა რა გეგმა არის, რომ სახელმწიფომ ძალიან თავდაჯერებულად და წარმატებით განაგრძოს ფუნქციონირება და ეს გეგმა არის სახელმძღვანელო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ აქ არის რაიმე ტიპის შენიშვნები, რომელიმე ცალკე აღებული სუბიექტის მხრიდან დრო არსებობს და მე ვფიქრობ, ექვემდებარება დაკორექტირებასაც. ალბათ, ან მეტი ახსნა განმარტება იქნება მიღებული და ან გაცემული და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, პარტია ახალი ხარს უჭერს, ხელს აწევს და მთლიანად მზად არის, რაც შეიძლება მალე სწრაფად ეს დოკუმენტი იქნეს ამოქმედებული. ამის შემდეგ ძალიან მალე პოლიტიკური პარტიები ჩამოყალიბდებიან თუ რა კონფიგურაციებით ისინი აპირებენ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას და ძალიან სწრაფად პოლიტიკური პარტიები უნდა გავიდნენ ბრძოლის ველზე, ელექტორალურ ველზე. კეთილი. კი ბატონო და ერთი წუთი დაგვრჩა ბატონიკა და გითხარით. დღეებს ვიცვლით, პარტია ახალი დღეებს ვიცვლით, რომ ეს პროცესი დაიწყოს. და ჩვენ აი რამდენად მარტივად წარმოგიდგენიათ ამ პროცესზე გადასვლა უკვე ხვალიდან ოცნება ემზადება ვეტოს დასაძლევად შემდეგ უკვე ალბათ იქნება უფრო მეტი პასუხი ბრიუსელიდანაც და ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც მათ შორის სანქციების სახით რამდენად ართულებს უკვე შემდგომი პროცესი ოპოზიციისთვისაც რაც არ უნდა ბუნებრივია ხა ერთი წუთი დაგვრჩა სიმართლე არ იქნება თუ ვიტყვი რომ ჩვენ გქონდა შესაძლებლობა სრულფასოვანი პარტიული ცხოვრების ან ნებისმიერ პოლიტიკურ ოპოზიციურ პარტიას განსაკუთრებით აი ამ განვითარებული მოვლენების კვალდაკვალ რაც განსაკუთრებით ფენახევრის განმავლობაში ხდება მაგრამ გარკვეულწილად პარალელურად ჩვენ მაინც ვცდილობთ რომ არ მოწყვეტილიყავით პარტიულ ცხოვრებას რომელიც მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ჩვენთვის არა ჩემთვის არა ნიკასთვის არა პარტია ახალისთვის არამედ თუნდაც აი იმ პროცესისთვის რომელიც ხდება რომელსაც ხალხს ვადენებთ ჩვენს ქვეყანაში და ძლიერი ოპოზიციური პარტია მრავალრიცხოვანი გამართული თავისი ინფრასტრუქტურით მათ შორის ყველა ტიპის მშვიდობიან პროცესს მხოლოდ დაეხმარება მე ვუყურებ შემდეგნაირად ძალიან სწრაფად მე ვფიქრობ ალბათ მაქსიმუმ 10 დღის განმავლობაში ჩვენ უკვე გვიხილავთ სხვა მოდულში ჩვენ გვიხილავთ უკვე სხვა ამპლუაში და გვიხილავთ ყველგან სადაც შეიძლება ცოცხალი ადამიანი მივიდეს ცოცხალ ადამიანთან და მე ვფიქრობ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიუხედავად იმისა რა ჩაიდინა ქართულმა ოცნებამ მიუხედავად იმისა რომ საზოგადოების დიდი ნაწილი საქმის კურსია ანტიეროვნული და ანტისახელმწიფოებრივი და ანტიევროპული ხელისუფლება ჩამოშორდეს მართვის ადამიანებთან ქვეყანაში მაინც ცხოვრობს ბევრი ადამიანი ვისთანაც საჭიროა პერსონალური კონკრეტული ურთიერთობის დამყარება და კამპანია რბილად შეიძლება უწოდოთ ამას კამპანია მადლობა პროგნოზებადია რატების კამპანია გველოდება
გულისხმობს ამ ყველაფერს. მადლობა მადლობა. თქვენ და ძალიან მნიშვნელოვანი მინდა დავასრულო თუ შეიძლება ერთ აზრი. ჩვენთვის კიდევ ძალიან სასიხარულოა შეგმეთქო გუშინ ალბათ ჩვენს კომენტარებში რომ ერთხელ სამუდამოდ დამთავრდა ყადაღებული საკითხის გარშემო საუბარი რა ფორმულით უნდა დაუპირისპირდეთ ივანიშვილის რეჟიმს. ეს არის ერთიანი სია თუ რამდენიმე ოპოზიციური პლატფორმა და ჩვენ რა თქმა უნდა ვემხრობით ორ ან მაქსიმუმ სამ ოპოზიციურ პლატფორმას ამორჩევას არ უნდა წავართვათ არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა. დიდი მადლობა და ამ დიდი მადლობა. საუბარს ზურაბაშვილმა გუშინ. ნიკა მელია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.